საქართველოს პარლამენტმა ოფშორების შესახებ საკანონმდებლო ცვლილებები დღეს მესამე მოსმენით დაამტკიცა. ქართული ოცნების მიერ ინიცირებული კანონპროექტი დეპუტატებმა დაჩქარებული წესით განიხილეს. სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ ოფშორების შესახებ საქმე საღამოში ცოტა მოგვეყოლა. თანამედროვე ფინანსურ სამყაროში ოფშორი წარმოადგენს მდიდარი მოქალაქეებისა და კომპანიებისთვის ერთგვარ თავშესაფარს, სადაც ისინი გადასახადების და მართლმსაჯულებისგან თავის დაღწევას ახერხებენ. ოფშორი, ანუ იგივე საგადასახადო სამოთხე, მარტივ პრინციპს ეფუძნება, რომელიც კონფიდენციალურობაზე დგას. როგორც წესი, ოფშორი არის მცირე ზომის სახელმწიფო ან ადმინისტრაციული ტერიტორია, რომელსაც ადგილობრივი კანონმდებლობა ისე აქვს მოწყობილი, რომ ის არა მოსახლეობის, არამედ იქ დაფუძნებული კომპანიების, ფონდებისა და ტრასტების ინტერესებს ერგება. ოფშორად ქცევის გზას ძირითადად ისეთი კუნძულოვანი სახელმწიფოები ირჩევენ, რომელთაც სხვა არც ერთი ინდუსტრია და ეკონომიკური სექტორი განვითარებული უბრალოდ არ აქვთ. შემოსავლის მიღების ერთადერთ წყაროდ კი მათ ეს უჩვეულო საქმიანობა რჩებათ, რომელიც, მინდა გითხრათ, რომ საამაყო რეპუტაციით მსოფლიოში ნამდვილად არ სარგებლობს. განსაკუთრებით მოთხოვნადი ოფშორული ტერიტორიების სიაში შეხვდებით პანამას, ვირჯინიის კუნძულებს, კვიპროს, ბაჰამის კუნძულებს, კაიმანის კუნძულებს, ბარბადოს, ბელიზ, მარშალის კუნძულებს და აგრეთვე მაკაოს. ზემოხსენებული ტერიტორიების შემთხვევაში ერთ კვადრატულ მეტრზე შესაძლოა 500-მდე კომპანია და ტრასტი იქნეს რეგისტრირებული. ერთი პანამერი მოქალაქე კი 1000-ობით კომპანიის დირექტორად შეიძლება ფიქსირდებოდეს, რაც ოფშორებში სავსებით ბუნებრივი მოვლენაა. ცხადია, სერვისის გაწევის სანაცვლოდ ოფშორები გარკვეულ შემოსავალს იღებენ, რაც აქტივების მართვის სანაცვლოდ მინიმალური საკომისიო სტოლფასი შეიძლება იქნეს. თუმცა თუ იქ დაბინავებული აქტივების მოცულობას გავითვალისწინებთ, დავინახავთ, რომ ეს ნამდვილად სარფიანი საქმიანობაა. განვითარებული სახელმწიფოები ოფშორებს ისე განიხილავენ, როგორც შავბნელ ზონას, სადაც იმალება ყველაფერი გადასახადებით დაწყებული, მოპარული ფულით და კრიმინალური საქმიანობით დამთავრებული. ოფშორებს უმეტესწილად ისეთი ადამიანები და კომპანიები მართავენ, რომელთაც ეროვნული გადასახადების თავიდან არიდება ან თავიანთი აქტივების დამალვა სურთ. აი მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში დაფუძნებულ კომპანიას 1000-მდე სხვადასხვა ტიპის გადასახადის გადახდა უწევს, რომელთა ჯამური მოცულობა ხშირად 20%-ს კი აჭარბებს. შედარებისთვის, ოფშორში ამ ტიპის გადასახადების მოცულობა 0-დან 2%-ის ფარგლებშია. სწორედ ამიტომ კომპანიებს ურჩევნიათ ჰოლდინგი ოფშორში გადაიტანონ და სახელმწიფო გადასახადები უბრალოდ თავიდან აირიდონ. მაგალითად, კომპანიებს საშუალება აქვთ აქტივები, პატენტები და ინტელექტუალური საკუთრება ოფშორში დაარეგისტრირონ, ხოლო საქმიანობა ქვეყანაში ისევ ჩვეულებრივად გააგრძელონ. ვინაიდან ის იურიდიულ დონეზე ოფშორულ კომპანიად შეიძლება ჩაითვალოს, მას კი ქვეყანაში გადასახადების გადახდა უბრალოდ აღარ მოუწევს. და ზოგი თანხაც კი, რა თქმა უნდა, არა ქვეყნის ბიუჯეტი, არამედ კომპანიის მფლობელები მიიღებენ. მართალია, ოფშორის გამოყენება გადასახადების თავიდან არიდების არალეგალურ სქემას ჰგავს, თუმცა ის, მინდა გითხრათ, რომ ნებადართულია, რადგან სუვერენულ სახელმწიფოებს ერთმანეთის იურისდიქციაში ჩარევის და გადასახადის ძალით ამოღების საშუალება არ აქვთ. ოფშორული სისტემა კი სწორედ ამ მოცემულობით სარგებლობს. რამდენად მორალურად გამართლებულია ეს ქმედება, სხვა საკითხია, თუმცა ფაქტია, რომ ოფშორის სარგებლობა კანონით ნებადართულია. ექსპერტების შეფასებით, ოფშორებში რეგისტრირებული აქტივების მოცულობა დაახლოებით 10 ტრილიონ დოლარს შეადგენს, რაც ევროკავშირის ჯამური ეკონომიკის მოცულობის თითქმის ნახევარია. ამ კოლოსალური მოცულობის აქტივებით სახელმწიფოები და მათი მოქალაქეები სარგებელს ვერ იღებენ. მათ მიღმა მდგომი კომპანიები და ინვესტორები კი უპრობლემოდ განაგრძობენ საერთაშორისო სავაჭრო სისტემით, გლობალური ბაზრითა და სახელმწიფოების მიერ შექმნილი ინფრასტრუქტურით სარგებლობას. გადასახადების თავიდან არიდების გარდა ოფშორებს კიდევ ერთი დანიშნულებით იყენებენ და ეს არალეგალურ საქმიანობას უკავშირდება. მოგახსენებათ, ოფშორებში არსებული კანონმდებლობა იმდენად ბუნდოვანია, რომ იქ ფაქტობრივად ნებისმიერი სახის საქმიანობიდან მიღებული ფულის შენახვაა შესაძლებელი. გარდა ამისა, ოფშორებში არსებული კანონმდებლობა სხვა ქვეყნების საგამოძიებლო ორგანოებსა და სასამართლოებს თანამშრომლობის საშუალებას არ აძლევს. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მაგალითად, საფრანგეთში დაჭერილ თაღლიც ოფშორში რეგისტრირებულ აქტივებს სასამართლო მარტივად ვერ ჩამოართმევს. სწორედ ამიტომ კრიმინალური დაჯგუფებები, თაღლითური ორგანიზაციები და არალეგალური საქმიანობებით დაკავებული პირები ოფშორული სერვისებით საკმაოდ ხშირად სარგებლობენ. ოფშორული
Territories can be active clientebi, traditional oligarchy, and Radgan. Rogers says in Matwell as a Didi Motsula be active beyond Tasamali. Magalita, Rusi oligarchy offshore, $1 million Girebulabis, Passian, Kahal debs, activebs, Sachlebs, Yachtebs, Sweetprinabs, Surpassalovas at the Helen, Bisnimushebs, Aregis Rebenata, Tavidaitsman, Rogers, Sartasurge, Sanctia, Bisgana, Sevet, Tavad, Rusetism, Tauro Biscan. Omis that's a bisad, the Sartasurge, Sanctia, Bisamoquebis, Shemdek, the Solitis Mashta, Bitgansa, Utrabit Gakti or the Mzjeloba, offshore Ruli. Am devlobis kamkatsrebis da im samartlebrevi khvrevlis amukholvis shesakheb, romelis oligarkhebsa da kriminalebs sanktsiebisgan tavis aridebis sashvalebas azlebs. Როგორც ცნობილი ამერიკელი და ევროპელი კანონმდებლები ახლა ინიციატივაზე მუშაობენ, რომელიც ისეთი გამჭვირვალობის სტანდარტების დაწესებას მოითხოვს, რომელიც ოფშორული სტრუქტურის მქონე კომპანიებს ოპერირებაში ხელს შეუშლის. Მართალია, ასეთი ინიციატივა ოფშორულ სისტემას არსებითად პრინციპში ვერ შეცვლის, თუმცა ის მორიგი ნაბიჯი შეიძლება იქნეს ოლიგარქიის წინააღმდეგ ბრძოლაში. Თავად ოფშორული პრაქტიკის სრულად აღმოფხვრა მინდა გითხრათ, რომ თითქმის შეუძლებელია, რადგან ამ სერვისით სწორედ ისეთი გავლენიანი პირები და კომპანიები სარგებლობენ, რომელთაც ლობირების განსაკუთრებული შესაძლებლობები აქვთ. Soplius Mashtabit Quella, Canum Devil, Salian Argades Misrom, Offshoreps, Sargebelim Hold, Imadamian Abistris Mocked, Romotas Gadasakadabis Tabid and Aridebada, Martin Sajulebis Gandamal was sort. Soredamitom, Offshore status is Mireba, Arset, Normal Ursahal Zipozar Source, Casakutrabit Gisets, Romotas Evrocapsiris Evrobaux, Gazrahuli.